მოგესალმებით, ეს არის ახალი სამზე სტუდიაში თქვენთვის სამთა სანიკიძე მუშაობს. ცეკვა და სიმღერა ნაციონალური მოძრაობის საარჩევნო მაისურებით, რატომ ეწევიან მსახიობები მართველი პარტიის უფასო აგიტაციას, ვრცელდება ფოტო და ვიდეო მასალა, სადაც მიუზიკლ ვერისუბნის მელოდიების მონაწილეები, მათ შორის სოფონი ჟარაძე მართველი პარტიის საარჩევნო ნომბრიანი მაისურებით ცეკვავენ და მღერიან. თითქმის ანალოგიური შემთხვევა დაფიქსირდა ბეთანიაშიც. მთაწმინდის მაჟორიტარობის კანდიდატმა არჩილ გეგენავა მეგობრებთან ერთად რესტორან მასპინძელოში ნაციონალური მოძრაობის საარჩევნო მაისურებით იქეიფა. ცოტა ხნის წინ ორივე ფაქტს მართველი პარტიიდან გამოეხმაურნენ. უფასო აგიტაციაზე კომენტარი გააკეთა თავად არჩილ გეგენავამაც. არც რეპეტიცია მინახია, არც ტელევიზორში შემიხედია და სამწუხაროდ ბათუმში პრემიერასაც ვერ დავესწარი. ამიტომ თუ ესეთი მასალები არსებობს, ამისთვის არსებობს შესაბამისი სამსახურები და ჩვენ როგორც კანონმორჩილი ორგანიზაცია ყოველთვის ჩვენ კანონს ვასრულებთ, თუ დარღვევა ვიხდით ჯარიმას. იმაში რომ მეგობრები ვიკრიბებით, არა აქვს მნიშვნელობა ის მეგობარი პარტიული არ არის პარტიული, საჯარო მოხელე არ არის საჯარო მოხელე, იქ იყო საჯარო მოხელეც, იყო არასაჯარო, იყო ოჯახის წევრებიც. ამიტომ ნამდვილად მიყვირს რატო ხდება ეგეთი რამე თვალში. ვერისუბნის მელოდიების მონაწილეები შესაძლოა 2000 ლარი დააჯარიმონ. საარჩევნო კანონმდებლობით უფასო აგიტაციის შემთხვევაში პირი სწორედ ამოდენობის თანხით უნდა დაჯარიმდეს. გავრცელებულ კადრებს უკვე მოჰყვა პირველი რეაქციები არასამთავრობო სექტორიდან. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია და საერთაშორისო გამჭვირვალობა ადმინისტრაციული რესურსების გამოყენებაზე საუბრობს და ცენტრალური საარჩევნო კომისიისგან შესაბამის რეაგირებას ითხოვს. გრძელება ამ ტიპის შემთხვევაში მაისურების ჩაცმა და მონაწილეები, რომლებიც მიუხედავად ამ შეზღუდვისა მაინც ასე ვთქვათ აგიტაციას გასწევენ და კონკრეტული პოლიტიკური პარტიის საარჩევნო რიგით ნომერის ამსახველ მაისურს ჩაიცვენ, საარჩევნო კანონმდებლობით მათ ეკუთვნით 2000 ლარიანი ადმინისტრაციული ჯარიმის გადახდა. გენერალურ რეპეტიციაში მაისურების გამოყენება, რომელზეც ხალსახად საარჩევნო სუბიექტის რეკვიზიტი, ანუ ციფრი 5 არის გამოყენებული, ეს ნიშნავს ადმინისტრაციული რესურსების გამოყენებას ერთ-ერთი საარჩევნო სუბიექტის მიერ, რომელიც რა თქმა უნდა არის კანონის დაბრალება და შესაბამის ორგანოება, მაგალითად CESCOM ამაზე რეაგირება უნდა გააკეთოს. ამის შესახებ უნდა მიმართოთ უწყებათა შორის კომისიას, უწყებათა შორის კომისიას ან სასამართლოს. ეს არ არის ჩვენი კომპეტენცია. ნაციონალურმა მოძრაობამ თბილისში მაჟორიტარობის კანდიდატები დაასახელა: ვაკე გიორგი კარბელაშვილი, კრწანისი დავით საყვარელიძე, მთაწმინდა არჩილ გეგენავა, საბურთალო ანდრია ურუშაძე, ისანი გიორგი ვაშაძე, სამგორი მიხელ მაჭავარიანი, დიდუბე გიორგი ჩაჩანიძე, ჩოღურეთი ანდრო ალავიძე, ნაძალადევი მერაბ სამადაშვილი, გლდანი ნიკოლოზ ხაჩერიშვილი. ასე გამოიყურება მართველი გუნდის მაჟორიტარობის კანდიდატთა 10 კაციანი სია. დედაქალაქის 10 რაიონში მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატები დღეს თბილისის მერმა და პარლამენტის თავმჯდომარემ ერთად წარადგინეს. წარდგენის დროს ცნობილი გახდა, რომ ყველა კანდიდატს მოსახლეობასთან შეხვედრობის დროს მეგზურობას პირადად ქალაქის მერი გაუწევს. ჩვენ დღეს ერთიანად წარვადგენთ ყველა ჩვენს კანდიდატს, როგორც იმ გუნდს, რომელმაც უნდა იზრუნოს თბილისის როგორც ერთიანი ქალაქის შემდგომ განვითარებაზე და შემდეგ ეტაპზე უკვე მოხდება ყველა კანდიდატის ინდივიდუალური წარდგენა მათ რაიონში, მათ უბანში, სადაც ისინი უფრო დეტალურად ისაუბრებენ ყველა იმ პრობლემაზე, რომელიც აწუხებს თბილისის ყველა კონკრეტულ უბანს. ჩვენი ამოცანა მეტი სარგებელი ჩვენი საზოგადოებისთვის, რაც იმას ნიშნავს: გაუმჯობესებულ ჯანდაცვას, გაძლიერებულ სოფელს და დასაქმებულ ჩვენს თანამოქალაქეებს. ეს არის რთული ამოცანა, მაგრამ ეს არის შესრულებადი ამოცანა იმ პირობებში, როდესაც წინაპირობად დევს ერთიანობა ცენტრალურ ხელისუფლებას და ადგილობრივ ხელისუფლებას შორის. წანისის რაიონი არის განსაკუთრებული რაიონი, ეს არის თბილისის გული, ყველაზე მრავალ რელიგიური, მრავალ ეთნიკური, მრავალ კულტურული რაიონი და მე როგორც თბილისელს ნამდვილად მეამაყება, რომ მომიწევს წანისის რაიონში პირველი ნაბიჯების გაათმა. მაჟორიტარობის კანდიდატებად წარდგენის შემდეგ გიორგი ვაშაძესა და გიორგი კარბელაშვილს თანამდებობების დატოვება მოუწევთ. კანონმდებლობით საჯარო მოხელეები, რომლებიც მაჟორიტარ კანდიდატებად იქნებიან დასახელებულნი, თანამდებობიდან უნდა გადადგნენ. ვაშაძე და კარბელაშვილი კი ამ დრომდე სახელმწიფო სტრუქტურებშიც იკავებენ პოსტებს. კონკრეტულმა პირებმა გადადგომის შესახებ შესაბამისი სამართლებრივი აქტი საარჩევნო კომისიაში უნდა მიიტანონ. შეზღუდვა მხოლოდ პარლამენტის მოქმედ წევრებზე არ გავრცელდება, რადგან მათ უფლებამოსილება ახალი პარლამენტის უფლებამოსილების ცნობის შემდეგ შეუწყდებათ.
Argoven tu ara Rustavi ori imedi da sazogadoebrivi mauqebeli reklamis shesakheb kanons boloqleva mat mier kanon dargobis konkretuli faktebi gamoavlina te leitershi gasuli paruli politikuri sotsialuri da pasiani politikuri reklamebi am imartulebit dges adamianis uplebata tsentrma media monitoringis klevis pirveli shedegebi zarmoadgina am kleva machuena rom randomime satelevizio arxse paruli politikuri reklama gadis adamianis uplebata tsentris monatsemebit imedis Rustavi orisa da sazogadoebrivi mauqeblis etershi gasul reklamebs sotsialur status ანიჭებენ, თუმცა რეალურად ეს რეკლამები სახელმწიფო სტრუქტურების პიარია. Social reklamas statusit gadis randomime reklama sazgvatovi mauzqebelze imetze Rustaviorze romelsats romlebits sheitsaus parul reklamis nishnebs pirvelikshi es aris damsadebulia sakartveloshi aseve upaso interneti tbilisis meriiskan jandatsvis polisebis darigebis reklama romelsats jantelobis status samministro avtselebs da es reklamebi aris sakmaot bevri anu chveni monitorgis pirvel etapze აღმოჩნდა რომ სახელმწიფო უწყებები ეს რეკლამებით არის გაჭედილი ვანოს შოუში გასული ასე ვთქვათ რამდენიმე სიუჟეტი რომელიც პრინციპში შეიცავდა ასევე ფარულ რეკლამის ნიშნებს როდესაც ის რამდენჯერ მიმეორებდა ამ ციფს ხუთიანს და მისი გადაცემა შეიძლება ითქვას რომ ეს არის იუმორისტული მაგრამ ასევე შეიცავდა გარკვეულ შემთხვევაში სწორედ ფარულ რეკლამის ნიშნებს შეძლებული ოჯახის სოფლად და ქალაქად დღეს ახალმა მემარჯვენებმა საკუთარი საარჩევნო სლოგანი და პროგრამა წარადგინეს. სამოქმედო გეგმა 100 გვერდიანია და 10 პუნქტს მოიცავს. გამარჯვების შემთხვევაში პარტია ამომრჩეველ შემოსავლების ზრდას, დასაქმებას, მაღალხარისხიან სამედიცინო მომსახურებას, ხელმისაწვდომ განათლებასა და ბიზნესმენთა ინტერესების დაცვას პირდება. მემარჯვენების საარჩევნო პროგრამის მიხედვით შეძლებული ოჯახი ეს არის ოჯახი, რომლის მინიმალური შემოსავალი 1000 ლარია. სამოქმედო გეგმა და სლოგანი ჟურნალისტებს დღეს დავით გამყრალიძემ ეს ცენტრალურ ოფისში გააცნო. ჩვენი საქმიანობის შედეგად საქართველოში ყველა ოჯახი ცხოვრობდა შეძლებულად, სოფლად იქნება ეს თუ ქალაქად. ამაზე აგებული, ამას ემსახურება ყველა ის ინიციატივა, ბიუჯეტის ხარჯვა, ყველა პრიორიტეტი, რაც ამ პროგრამაშია ჩადებული და მე მგონი ყველაზე აქტუალური და საინტერესო ადამიანებისთვის არის ის, რომ ცხოვრობდნენ შეძლებულად საკუთარ ოჯახებში. ეს გახლავთ ყოვლის მომცველი პროგრამა, სადაც ყველა დაინტერესებული ჯგუფი, ყველა სეგმენტი ქართული საზოგადოებისა თავისთვის საინტერესო გზავნილს ამოიკითხავს ყველა მიმართულებით და ფიქრობ ამ ხრივ ერთ-ერთი ყველაზე სოლიდური პროგრამა იქნება წინა საარჩევნო პერიოდში პოლიტიკურ პარტიებში. გაკოტრდა თუ არა რეალურად ლაურა ღაჭავა ბიზნესმენის დღევანდელი განცხადება უკვე გახდა ეჭვის მიზეზი. დღეს სამკერვალო ქარხნისა და სააქციო საზოგადოება პირიმზის ხელმძღვანელმა თავი გაკოტრებულად გამოაცხადა და განმარტა რომ მას ქონება და თანხა საერთოდ აღარ აქვს. საინტერესოა ის დეტალი რომ ღაჭავა ქართულ ბანკის ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი კრედიტორია. ღაჭავას განცხადებას ეჭვის იმ გარემოების გამოც იწვევს რომ სამი დღის წინ ბიზნესმენმა სააგენტო კომერსანტი ჟურნალისტთან ამბიციური ბიზნეს გეგმა დაანონსა. 10 აგვისტოს სამკერვალო ქარხნის ხელმძღვანელი ამბობდა რომ საქსოვი დაზგების შეძენა საპირებდა მან თქვა ისიც რომ ევროპულ ბრენდ მონკლერთან ამისით ხუთწლიანი კონტრაქტიც უკვე გაფორმებული ჰქონდა. ბოლო სამ დღეში გაკეთებული ურთიერთგამომრიცხავი განცხადებების შემდეგ ეკონომიკის ექსპერტები ხელოვნურ გაკოტრებაზე ალაპარაკდნენ. ერთი მხრივ გაკოტრება ბევრი ვალდებულებიდან თავის დახსნას გულისხმობს, თუ განვითვალისწინებთ და ვიღაცის ძალიან სერიოზულ ზარალს, მეორე მხრივ თუ ეს რეალურია და ორგანიზაცია გაკოტრდა, მას თავისი სამართლებრივი რომ იტყვიან შედეგები უნდა მოყვეს. სამ შემთხვევაში ჩვენ ინფორმაცია არ გვქონდეს, არ ვიცით რეალურად რა სიტუაცია ამ ფირმაში. ზუგდიდიდან ფეხით ჩამოსულ ქეთევან გადელიას ცოტახნის წინ პრეზიდენტის რეზიდენციიდან გამოეხმაურდნენ. ადმინისტრაციის წარმომადგენელმა შულკუდარ დედას უთხრა, რომ ხვალ მისივე განაცხადით იუსტიციის სამინისტროს უნდა მიმართოს. თუმცა გადელია აცხადებს, რომ სამინისტრო მის მოთხოვნასთან არაფერ შუაშია და ამიტომ რეზიდენციის ტერიტორიას არ დატოვებს. შეგახსენებთ, რომ ქეთევან გადელიამ 6 დღის განმავლობაში გზა ზუგდიდიდან თბილისამდე ფეხით ერთადერთი მიზნით გამოიარა. მას სურს პირადად პრეზიდენტს შვილის მკვლელობის გამოძიება სთხოვოს. საუბარია 1 იანვარ მომხდარ შემთხვევაზე, რა დროსაც გადელია შვილს ოჯახის მტკიცებით პოლიციის თანამშრომელთან უთანხმოება მოუვიდა. ამერიკეს რომ ინუსტიციის სამინისტროს მიაკითხე ხვალ და იგეთყვიანო პასუხსა და ახლა ნახოთ ახვალ ინუსტიციის სამინისტროს რა ასე მეტყვის და მე მაქედა აქედან მაინც ამსრელი არა.
Rustavis Meria Zviadzidze Guris ganzxadebas ekhmaureba tu kartuli ochneba 19 avgustos Rustavshi aktsias Zhivli Shartava sakhelobis moedanze gamertavs pasukhis mgebloba demonstratsiis organizatorebs daekisrebat. Khalakis titmartvelobashi dasakhelebuli moednis gamoqopaze uars kidev ertkhel ambobend da alternativat kartul ochnebas metallurgiuli karkhnis shenobis tsin territorias tavozoben. Kartuli ochnebis pozitsia ki manits utsveli rcheba da is asetia. Koalitsia 19 avgustos aktsias Rustavshi Zhivli Shartava sakhelobis moedanze manits chaadarebs. Ჩვენმა კორესპონდენტმა თამარ გოგესაშვილმა მოისმინა რუსთავის მერის მხრიდან გაკეთებული ახალი განცხადება და ის ახლა პირდაპირ ეთერში ჩაგორთვება. თამარ, უფრო კონკრეტულად, რასაც ხადებენ ქალაქის თვითმმართველობაში? ქართულმა ოცნებამ აქციის გამართვის თაობაზე რუსთავის მერიისგან უარი დღეს მესამედ მიიღო. როგორც მერიის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის უფროსმა ჩვენთან საუბრისას განმარტა, იმ შემთხვევაში თუ კოალიცია არ გაითვალისწინებს რუსთავის მერიის რეკომენდაციებს, პასუხისმგებლობა მთლიანად აქციის ორგანიზატორებს დაეკისრებათ. დღესვე ცნობილი გახდა ისიც, რომ მერია კოალიციას ახალ რეკომენდაციებს აძლევს და აქციის ჩატარების ადგილად მეტალურგიული ქარხნის ადმინისტრაციის შენობის მიმდებარე ტერიტორიას ასახელებს. კოალიციის გაფრთხილება შარტავის მოედანზე ჩაატაროს აღნიშნული აქცია თვითმმართველი ქალაქი რუსთავის სამოქალაქო მისაღებში მიიღეს ამ დროისთვის გამზადებულია პასუხი, რომლის მიხედვითაც ჩვენ თავაზობთ ერთ ალტერნატიულ ადგილს. ეს არის მეტალურგიული ქარხნის მიმდებარე ტერიტორია, ადმინისტრაციული შენობის მიმდებარე ტერიტორია. ჩვენ შეგვიძლია მხოლოდ მისცეთ რეკომენდაცია, თუ ისინი ამ რეკომენდაციებს არ გაითვალისწინებენ, პასუხისმგებლობა ამ შემთხვევაში აქციის ორგანიზატორებს ეკისრებათ. დღეს აქციის შესახებ განცხადება გააკეთა ქართული ოცნების რუსთავის მაჟორიტარობის კანდიდატმა ზვიად ძიძიგურის თქმით, უარის მიუხედავად ქართული ოცნება აქციას 19 აგვისტოს შარტავას მოედანზე გამართავს. არსებული კანონმდებლობის მიხედვით უნდა განვაცხადო, რომ არავით არის ვალდებულება იმისი, რომ პოლიტიკურმა კოალიცია ქართულმა ოცნებამ მოითხოვოს ნებართვა მერიისგან, სად ჩაატაროს წინასაარჩევნო შეხვედრა, არ არსებობს. ჩვენ თქვენი მეშვეობით დღეს ვაცხადებ და ვამბობთ, რომ შეხვედრა რუსთავში 19 აგვისტოს ჩატარდება ჟიური შარტავას სახელობის მოედანზე საღამოს 7 საათზე. მე შეგახსენებთ, რომ ქართულმა ოცნებამ რუსთავის მერიას აქციის ჩატარების თაობაზე სამჯერ აცნობა. პირველ ჯერზე ისინი მერიის მიმდებარე მოედანს ან მეგობრობის გამზირს ითხოვდნენ, ხოლო მეორე შემთხვევაში აქციის ჩატარების ადგილად შარტავას მოედანს ასახელებდნენ. რუსთავის მერიაში გაკეთებული ახალი განცხადება ჩვენმა კორესპონდენტმა თამარ გოგესაშვილმა გაგვაცნო. ბიძინა ივანიშვილმა და კახი კალაძემ შესაძლოა ახალი ჯარიმები გადაიხადონ, თუმცა ერთი პირობით. იმ შემთხვევაში, თუ ბიუჯეტში კახეთის დასახმარებლად გადარიცხული 80 მილიონი ლარი სტიქიის დაზარალებულებისთვის საკმარისი არ იქნება და ამას ხელისუფლებაც განაცხადებს, ქართული ოცნების ლიდერი მზადარის კალაძესთან ერთად მორიგი ჯარიმის გადახდის საკითხს გადახედოს. შეგახსენებთ, რომ სახელმწიფო აუდიტის მოთხოვნით ივანიშვილი 21 მილიონამდე ლარით, კალაძე კი 17 მილიონი ლარით დაჯარიმდა. მიზეზად ის დაასახელეს, რომ ქართული ოცნების ლიდერებმა საკუთარი ანგარიშებიდან გატანილი თანხის ხარჯთაღრიცხვა ვერ წარადგინეს და მითითებული მილიონები უკან ანგარიშებზე არ დააბრუნეს. ჩვენ მოვიდივართ იმისთვის ამ ქვეყანაში, რომ აღვადგინოთ სამართლიანობა, რომ კანონი კანონობდეს, კანონი კანონობდეს და ყველაფერს ერთვას თავის სახელი. ის, რომ კახეთში არ იხდიან და არ უხდიან სრულყოფილად დაზარალებულებს იმ ზარალს, რაც მათ განიცადეს სტიქიის შედეგად, 80 მილიონი მე მიზნობრივად ამისთვის გადავრიცხე, მე კიდევ ერთხელ მოუწოდებ ხელისუფლებას, კეთილი ინებონდა გადაუხადონ ხალხს დაკარგული მოსავლის საზღაური და გადახდილი სახურავების და დანგრეული სახლების საზღაური სრულყოფილად აუნაზღაურონ. თუ საჭირო იქნება, მეც და კახისთან ჯერ არ მისაუბრია, მაგრამ დარწმუნებულია, რომ გაიზერებს შემს ენთუზიაზმს. მე ამ დარჩენილ თანხასაც თუ გადაუხდიან სრულყოფილად მოსახლეობას, თანხას იმ ზარალს, რომელიც მათ განიცადეს სტიქიის შედეგად, მე ამ თანხასაც ამ შემთხვევაში გადავიხდი მხოლოდ და შეიძლება კახიც კი შემომიერთეს. კ
კიდევ ერთი დაჯარიმებული ნოდარ ჯავახიშვილი კი ჯარიმის გადახდას არაპირებს ბანკი ქართლის პრეზიდენტის სასამართლო გადაწყვეტილებას უკანონოდ მიიჩნევს და ამბობს რომ მოსამართლემ სახელმწიფოს ნება კიდევ ერთხელ გამოხატა. შეგახსენებთ რომ პარასკევს საქალაქო სასამართლომ აუდიტის მოთხოვნით დააკმაყოფილა მოთხოვნა რომ ქართლის ხელმძღვანელი 85000 ლარით დაეჯარიმებინა. მოსამართლემ არ მიიღო მტკიცებულება რომლითაც ჯავახიშვილის მიერ ქართული ოცნებისთვის შეწერული თანხის წარმომავლობა დასტურდებოდა. საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილება ჯავახიშვილმა სააპელაციო სასამართლოში უკვე გაასაჩივრა. ეს არის აბსოლუტურად უკანონო, აბსოლუტურად დაუსაბუთებელი გადაწყვეტილება აუდიტის სამსახურისა და შემდგომ ეს უაპელაციო დაადასტურა ქართულმა სასამართლომ. და როდესაც იყენებენ ბრალდებას, რომ ვთქვათ, კანონის გვერდისავლით მოახდინე რაღაცა ოპერაცია, მინიმუმ კანონი უნდა მიუთითონ. მინიმუმის ნორმა უნდა მიუთითონ, რომელიც დავარღვია და ფაქტი უნდა იყოს. ხელი შეშლა უკანონო ქმედებები და სიაფასებს ქართული ოცნების პრესპიკერი დიდგორში მომხდარი ინციდენტ. 12 აგვისტოს საპატრულო პოლიციამ კოალიციის სამარშრუტო ტაქსები, რომლებიც დიდგორის მიმართულებით გადაადგილდებოდნენ, დააჯარიმა და 12-ე სატრანსპორტო საშუალება საჯარიმო სადგომზე გადაიყვანა. ქართული ოცნების ფეხით მიმავალი ახალგაზრდული ფრთაკი პოლიციამ დიდგორობის დღესასწაულზე საერთოდ არ გაუშვა. მიზეზად ნაციონალური მოძრაობის ღონისძიება და წინასწარ გადაცემული სიები დასახელდა. ეს ფაქტი, რომელიც ეწერება იმავე სიაში, რომელიც დაიწყო კარალეთის მოვლენების დროს და შემდეგ გაგრძელდა ძალიან ბევრ ადგილას, არის კიდევ ერთი დადასტურება იმისა, რომ ნაციონალური მოძრაობა ყველა გზით ცდილობს ხელი შეუშალოს ქართული ოცნების წინასაარჩევნო კამპანიას და რომ მისი ქმედება არანაირ კავშირში არ არის იმ დეკლარაციასთან, რომელსაც ნაციონალურმა მოძრაობამ მოაწერა ხელი. ვინაფუჭებს საქმეს ემიგრაციაში, ასე იწყებს სალომე ზურაბიშვილი ახალ მიმართვას. ყოფილი საგარეო საქმეთა მინისტრი უცხოეთში მცხოვრები ქართველი ემიგრანტების მიმართ ოპოზიციის მიდგომას აკრიტიკებს. ფეისბუქის საკუთარ გვერდზე ზურაბიშვილი წერს, რომ ქართული ოცნების გააქტიურების შემდეგ ანალოგიური პროცესი საზღვარგარეთ არ დაწყებულა. წერილში ნახსენებია კოტე სურგულაძე, რომელსაც ავტორის თქმით უცხოეთში კოალიციის შესახებ ემიგრანტების ინფორმირება ევალება. ნაწყვეტი მიმართვიდან. თბილისიდან ამ საქმის მმართველი ყოფილა სურგულაძე, მისი ამორჩეულია ის წარმომადგენლებიც, რომლებიც წილად არც არავის იცნობენ და რომლებსაც არც არავინ იცნობს იმიგრაციაში. არც არავის აზრია უკითხავთ, რომ გაეგოთ, ვინ რა ავტორიტეტით სარგებლობს ამა თუ იმ ქვეყანაში. შედეგით სახეზია მდორე გაუგებარი და უშედეგო კამპანია, რომელიც კამპანიასაც კი არ ჰგავს, ამბობს ზურაბიშვილი. ავტორი წუხს, რომ არ მიმდინარეობს მუშაობა მთავარ თემაზე, უცხოეთიდან ხმების მობილიზაციაზე. ზურაბიშვილი პროტესტ გამოთქვამს იმ ფაქტის გამოც, რომ საქართველოს საგარეო უწყების ახალი ბრძანებით ემიგრანტებს საარჩევნოდ საკონსულო აღრიცხვის შესახებ ახალი წესები დაუწესეს. თუმცა ამ ბრძანებას სათანადო რეაგირება არ მოხოლია. და ეს იმ ფონზე, როდესაც ზურაბიშვილის თქმით უცხოეთში მცხოვრები ქართველი სასულიერო პირები ღია სახელისუფლებო პროპაგანდას ეწევიან. ექს საგარეო საქმეთა მინისტრი ქართულ ოცნებას ქართველი ემიგრანტების მიმართ მეტი ყურადღებისკენ მოუწოდებს. ამ მიმართვას დღეს უკვე გამოეხმაურა ქართული ოცნების პრესპიკერი. რეალური ოპოზიციის არსებობამ, იმ განცდის მოახლოვებამ, რომ საქართველოში შეიძლება რაღაცა შეიცვალოს და იმ რწმენამ, რომ ოქტომბერში გამოიმარჯვებს სწორედ ქართული ოცნება, რომელიც საქართველოდან გასული ხალხისთვის შექმნის უკეთეს პირობებს მათ ქვეყანაში იმისათვის, რომ ისინი აქ დაბრუნდნენ და ღირსეული ცხოვრება მოიწყონ, აი სწორედ ამან გააქტიურა ასე ძალიან ემიგრანტები. სააკაშვილ ივანიშვილის ურთიერთობები დღესაც ლეიბორისტების გამოსვლის მთავარი თემა იყო. კახა ძაგანიამ განაცხადა, რომ ნათელაშვილის გუნდი სახელისუფლებო რეჟიმს წლების განმავლობაში ებრძოდა. ბიძინა ივანიშვილი კი საკუთარი სოფლიდან საარჩევნო ხმების 100% პრივატიზებას ნაციონალური მოძრაობის სასარგებლო დახტენდა. ივანიშვილისა და პრეზიდენტის დაპირისპირება მოჩვენებითია და მათი ურთიერთობა არჩევნების შემდეგ ისეთივე ძმური იქნება, როგორიც მანამდე იყო, უთხრა დღეს ჟურნალისტებს ძაგანიამ. ივანიშვილი სააკაშვილს არა მარტო მილიარდებს ჩუქნიდა, არამედ საკუთარი სოფლის ხმებსაც კი უკეთებდა პრივატიზაციას მის სასარგებლოდ. აი მტკიცებულებები: ჭორვილაში დადებული მოღალატეობრივი ფიც ვერცხლის, სადაც სააკაშვილზე ოლიგარქის 100%-იანი მხარდაჭერა საარჩევნო ოქმებშია განივთებული.
ეს არის ახალი სამზე დაუბრუნდეს პირდაპირ ეთერში არათანაბრად გადანაწილებული ჰუმანიტარული დახმარება ხმაური იყო დღეს ჭიათურის რაიონის სოფელ პერევის თემის ადმინისტრაციულ ორგანოსთან. პერევისა და მიმდებარე სოფლების მოსახლეობამ ადგილობრივი თემისაგან მოითხოვა, რომ მათთვის გამოყოფილი ჰუმანიტარული დახმარება თანაბრად გადანაწილდეს. ადგილობრივები ამბობენ, რომ გამოყოფილი სასურსათო პაკეტი მოსახლეობაზე არათანაბრად ნაწილდება და ისინი 3 ლიტრ ზეთს, 2 ტომარა ფქვილსა და 10 კილოგრამ შაქარს პოლიტიკური ნიშნით იღებენ. მოსახლეობის ნაწილი ამბობს, რომ გამგეობამ ორი ეს განმავლობაში ჰუმანიტარული პროდუქტი მხოლოდ იმ ოჯახებს დაურიგა, რომლებიც ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერები არიან. გაზენე უნდა სახლი, ესე იგი რომ 90% მეურო ზავარდილი 42 წელი არის. გადაადგილე ბარშობილი მას ვარდიეს ახიდან ხან გადაადგილე. არაფერი დახმარება, არავითარი ცემენტი, არავითარი კაპიკი, არავითარი ეს არ მაგ დახმარება არავის. ჩვენთან არის დაფიქსირებული მასეთი მდგომარეობა, რომ ვარო ივანაშვილის პარტიაში გაწევრიანებულიო, ქალს უთხრეს იქ და მაშინაო ამოიღეს სიიდან, ნახეს რომ წამოვიდა ის ქალი დღეს იყო აქ იმყოფებოდა, ამოიღეს სიიდან და რატო ის იმისნით და არიყავი ნაციონალი და ამის მიზნით. აი ზუსტად ეს იყო. ერთად უცბად არ ხდება ყველაფრის გაკეთება და ყველაფრის დარიგება. ეტაპობრივად ყველას დაურიგდება უბრალოდ რომ ვერ შევდა პირველ ეტაპზე ხალხი ხოვთები თავისებურად ნერვიულობს. თვითონ რომ არ იქნება. ყველაფერი კარგად იქნება. რა მოხდა დუშეთში და რატომ დააკავეს სოფალ არღუნში ორი ადამიანი? ქართული ოცნების საინფორმაციო აქციის შემდეგ სოფლის მცხოვრებლები სიტყვიერი შეურაცხყოფის ბრალდებით პოლიციაში წაიყვანეს. დაკავებულები არიან ქრისტეფორე და ჯამბულ ჯანგირაშვილები, მესამე ადგილობრივი გოჩა ჯანგირაშვილი კი იძებნება. დაკავებულთა ოჯახის წევრები ამბობენ, რომ ქართული ოცნების წევრებთან შეხვედრის დროს ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერი ქალები გამოჩნდნენ, რომლებმაც ადგილობრივებს სიტყვიერი შეურაცხყოფა მიაყენეს. ცოტა ხნის წინ ცნობილი გახდა, რომ ერთ-ერთი დაკავებული ქრისტეფორე ჯანგირაშვილი, რომელიც დიაბეტით არის დაავადებული, ცუდად გახდა და მცხეთის რაიონულ საავადმყოფოში გადაიყვანეს. დაკავებულის მეუღლე ახლა საავადმყოფოსთან იმყოფება და წამლების შეგზავნის ნებართვას ელის. შეხვედრა ქონდა. მოვიდნენ ნაციონალების ხალხი, სამი კაცი. ხო და მე არ უსმენდნენ. დაიწყეს რაღაც იმათ ლაპარაკი, არ უსმენდნენ. თირია მათქვა, რომ ვინ დაპატიჟეო, რომ მოვიდნენო და მოუსმინონო თუ მოვიდნენო. მე ერთ-ერთმა ქალმა შეურაცხყოფა მიაყენა. გალანძღა ჩემი მეუღლე და სხვებმაც, სხვებიც მერე და წეღან მოვიდა პატრულის მანქანა. კიდია შენახა რომ მე ვარო გამოვიდა ჩაისვეს მანქანაში. ჩასვეს ეს ჩემი ბიჭი წაიყვანეს ეს. დაუთხრეს რაც დაგაკავეს. არაფერი არ უთხრეს, ჩასვეს და წაიყვანეს. მე ახლა არც ჯანოს დაპატიმრება გამიხარდება და არც იმ ფიტესასი. ვისაფუძვლად დააპატიმრეთ? მე არ ვიცი, მე ალბათ ჩემ გალანძღვაზე და ჩვენ იმის შეურყვეს მოყენებაზე და ალბათ მაგიტო. თქვენი ჩივლეთ ხო? ა მე რატო უნდა მეშივლა რა? დამკითხეს მე არ ვიცი რა დამკითხეს, მაგრამ ახლა მე არ მიცხო თქვენ დაიჭერეთ მეთქი. რატო უნდა დავმალო? არ დავმალო მე, იმიტომ რომ მე რო ჩვენ აი მაგათ ნაციონალებიდან რო მე ვიღაცა მომაყენე შეურაცხყოფა არა უდანაშაულო და არც იმას არ ვაპატიმ არც შემთხვევაში. ამჟამად ჩემთვის ცნობილი გახდა რომ ქრისტეფორე ჯანგირაშვილი ყოფილა ცხეთის საავადმყოფოში გადაყვანილი, თუმცა აქამდე მე დაახლოებით 9 საათია უკვე აქ ვარ. არამხელნენ, არამბობნენ ეს ადამიანები და საერთოდ რატო გახდა მცხეთაში გადასაყვანი და აუცილებლობა ამისი. თუშეთისგან გასხოვებით, ამ დრომდე არ დაუკავებიათ პირი, რომელმაც ახალციხეში ქართული ოცნების აქტივის ჯერ სიტყვიერი, შემდეგ კი ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენა. შემთხვევა მაშინ მოხდა, როდესაც ტიგრან გრიგორიანი ოჯახთან ერთად ახალციხის სკვერში ისვენებდა. ქართული ოცნების ახალციხის შტაბმა ფაქტის გამოძიების მოთხოვნით უკვე მიმართა სამართალდამცავ ორგანოებს, თუმცა პოლიციის მხრიდან ინციდენტს რეაგირება ჯერ არ მოჰყოლია. ყველავ მიშას უნდა მივცეთ ხმაო, ხუთი ნომერია ჩვენიაო. ტასას მელები გინდა თუ რამე შოპები მოგიტანთ და მოგცემ. ჩააცვენო, ია რომ ბავშვებიო. და მე მეუთხარი რომ მე იქ მუშაო, მეუთხარი. დამარტყა ხალხში იგინებოდა ჩემ თავზე. მე რომ ისქნა ირაკლი გამოვიდა მანქანიდან, აბა ერთ გეყოფაო, მე პლანში დანარჩენი ვილაპარაკებთო. მე რომ სულთან წავედი ახლოს, ბავშვი ავიყვანე, ასე გზიდან მოვდიოდი, მაგრად მანქანა მიაწეგე და წავიდნენ ვერი პლანში მელოდებიან მე. პრაქტიკულად ეს არის პოლიტიკური საქმიანობის განხორციელებისათვის ადამიანზე ზეწოლა, შანტაჟი, მისი დაშინების და ორგზის იყო, ორგზის კონდა მას კონკრეტულად დღევანდელ დღეს ადგილი. ჩვენ მივმართეთ პატრულს, გამოვიძახეთ პატრული ამ ფაქტთან დაკავშირებით. Ну, საკმაო ხანი გავიდა, ჯერ არ გამოჩენილა. ამჟამად განცხადებით მივმართავთ რაიონული სამართველოს უფროსს და ველოდებით მისგან რეაგირებას.
თავს უკვე ოპოზიციონერების მანქანებსაც ესხმიან. ზურაბ ზვიადაურის შემდეგ ამჯერად ქართული ოცნების წნორი შტაბის შეხვედრების კოორდინატორს მანქანა დაუზიანეს. კოჩა ბეგიაშვილს ავტომობილის ძრავაში ქვიშა ჩაუყარეს. ინფორმაციას კახეთის საინფორმაციო ცენტრი ავრცელებს. ცენტრის ცნობით ბეგიაშვილმა ქვიშა მაშინ აღმოაჩინა, როდესაც წნორის ცენტრში ავტომობილი მოულოდნელად მწყობრიდან გამოვიდა. მანამდე კოალიციის წევრი ავტოსამრეცხაოში იმყოფებოდა. ბეგიაშვილი ხვდება, რომ მას მრეცხავმა ავტოსამრეცხაოში მყოფ უცნობ ორ პირზე მიაწოდა ინფორმაცია. ანალოგიური შემთხვევა ცოტა ხნის წინ ქართული ოცნების ახმეტის მაჟორიტარობის კანდიდატსაც შემთხვა. ზურაბ ზვიადაურის მტკიცებით საჯარიმო სადგომზე მდგარ მის ავტომობილში ქვიშა ჩაყარეს და მანქანა დააზიანეს. სამრეცხაოზე რეცხვის დროს გადმოვედი აქეთ ვიდექი რამოდენიმე ათეული მეტრით, რომ რეცხავი რეცხავდა მანქანას. შემდეგ რომ დაამთავრა ყველაფერი, მივედი, ჩავდი, წამოვედი, მატული მანქანა ჩაქრა. შემდეგ შევამოწმებდი ხელოსანს, ნახე რა მოვიდა მეთქი და ნახა და სილა იყო ჩაყრილი ძრავაში, რომელიც გაცვლა და ხელი შემოშალეს. რეცხავმა მეტრა მოვიდა ორი პიროვნება, რომელიც ერთმა გამიყვანა ცალკე ფარდის სიგით, გალაპარაკა, რომ მოვიტანო რამდენი დამიჯდება ხარჩები, მომოყარო და გარეცხოდა ეს პროცედურებიო. და ამასობაში მეორე პიროვნება, რომ გავედი, მეორე პიროვნება იყო კარებთან უნდა. მე მეგონა თქვენი წარმომადგენლები იყვნენ ახლობლებიო. დავიყვანეთ სახელოსნოში და ქვისთანაც მივიყვანეთ ძრავი შემკეთებელი, ვინც იყო, იმან მოხადა რაღაც კრიშკა მატურის და რომ ნახეთ სილა იყო შიგ ჩაყრილი და ქართული ოცნების მაჟორიტარობის კანდიდატმა წყალტუბოში ჩატარებული წინა საარჩევნო კამპანია შეაჯამა. დღეს პაატა ზაქარიაშვილმა ჟურნალისტებს დეტალურად მიაწოდა ინფორმაცია, თუ როგორ ჩაიარა მოსახლეობას და სხვადასხვა სოფელში შეხვედრამ. როგორც ზაქარიაშვილი აცხადებს, მას რაიონში უმძიმესი სოციალური ფონი დახვდა. კოალიციის მაჟორიტარობის კანდიდატის განმარტებით მოუწესრიგებელია გზები, წყლის სისტემა, სანიაღვრე არხები კი საერთოდ არ არსებობს. ზოგიერთ სოფელში არ ფუნქციონირებს სკოლა და ამბულატორიაც. მოსახლეობის აბსოლუტურ უმრავლესობა შეიძლება თავამედი თქვას, ვინ დარჩენილია რაიონში, დარჩენილია მხოლოდ ხოთი, იმიტომ წასასვლელი არც და რა აქვს და ცხოვრობს მხოლოდ ხოთ არსებობისათვის, არ დაგროვებისათვის, არ წარმატებისათვის, არ გამდიდრებისათვის, ჩვეულებრივი ბუნებრივი სწრაფვარი ნებისმიერი ქართული ოჯახისათვის, არამედ არსებობისათვის და სიღარიბის შემწეობა არის ერთადერთი ოცნება ამ ხალხისა, რაც დღეს ამ რაიონში არის. უბედური შემთხვევა რიკოთის უღელტეხელთან თხევადი აირის გადამზიდავი მანქანა გზის სავალი ნაწილიდან გადავარდა და ცეცხლი გაუჩნდა. დაიღუპა მძღოლი, რომელიც წინასწარი ინფორმაციით ირანის მოქალაქე იყო. სატურთო ავტომანქანას ტრანზიტული სანომრე ნიშნები ჰქონდა და ის ერთ-ერთ ირანულ კომპანიას ეკუთვნოდა. აფეთქების შედეგად ცეცხლი გზაზე მდებარე ხეებსაც მოედო. შემთხვევის გამო უღელტეხიდან სატრანსპორტო მოძრაობა რამდენიმე საათის განმავლობაში შეზღუდული იყო. მოძრაობა მხოლოდ დილის საათებში აღდგა. არ ვიცი, ჩვენი არ ვიცი, არაფერი არ ვიცი, პატრული არ ვიცი, უშვებს მაგარებს და დაგვიხეცა შრანგები. დავინახეთ აი გერვიდექი, ვიქიდან მოდიოდა მანქანა, შევარდა ეგ ბექს დაეტაკა. დავინახეთ ჩემი თვალი და წახსეული მე თავისი სისტენით, თავისი იმით წამოვიდა ხოხვით და გავიქეცით გავასარით ჩვენ და მე ეგ რო შევარდა კიდე მეორეთ გასკდა და იმისმა ინერციამ უკვე 2 მეტრაში მოგდენდა რა სისტენა. და აგვისრულა ინერციამა და ერთი 15 მეტრაში გადავაგდო. შეხვედრა დევნილებთან ზუგდიდში, ზუგდიდში მცხოვრებმა ტოვილებმა დღეს ოკუპირებული ტერიტორიებიდან იძულებით გადაადგილებულ პირთან გასახლებისა და ტოვილთა მინისტრის მოადგილეს საკუთარი პრობლემები გააცნეს. როგორც დევნილები აცხადებენ, მათ ამდრომდე უმძიმეს სოციალურ პირობებში უწევთ პრობლემების ფონზე უწევთ ცხოვრება. როგორც ისინი ამბობენ, ამდრომდე არ აქვს დაკონანებული ასევე საცხოვრებელი ფართები. ხარვეზებით მიმდინარეობს მთლიანად ეს პროცედურა, გარდა ამისა ხშირ შემთხვევაში შენობები, სადაც ისინი არიან ავარიული, აგრეთვე მოუწესრიგებელია ელექტროსისტემა, არ არსებობს წყალგაყვანილობაც. დევნილებმა დღეს მინისტრის მოადგილესთან განაცხადეს ისიც, რომ ახალ ბინებში განსახლებას უკვე წლებია უშედეგოდ ითხოვენ. ზუგდიდში გვაქვს ობიექტები, რომლებსაც რეაბილიტაცია და ეგ საცხოვრებელი პირობის მოწესრიგება შეუძლებელია. ისეთ მდგომარეობაშია შენობები, რომ შეუძლებელია. ამ შემთხვევაში ჩვენ განვიხილავთ ალტერნატიულ განსახლებას, ანუ როდესაც მოხდება ამ შენობის დახურვა და დევნების გადაყვანა სხვა საცხოვრებელში. მსგავსი პროგრამები განხორციელებულა, მაგალითად ფოთში მოხდა დევნების გადაყვანა, ბათუმში განხორციელდა გადაყვანა, მსგავსი პროგრამებით მოხდება მათი განსახლება. სადაც მე ვცხოვრობ, რამდენი წელია სახურავი არა აქვს შენობას, დამალწვიმს, მე რაღაცა პრეზიდენტივით რაღაცა მქონდა, ის
გაუკეთეს ზევით და იმითავარ კიდევ მაწმზა სულ საშინელ მდგომარეობაში ვარ. მესამე წერია, მეოთხე წერი განცხადება რომ აქ აქ მარა გვაზიებდნენ ბინას ისეთ ადგილას რომ წაი იქ არისო აქ ყველა ისმენს რა წინებად რა ვთქვა მეტი გამწარებული ვარ და ვიტყვი წაი არისო იქ და აქ ცუდა ცხოვრობდა იქ ხაზე წავიდე მეთქი და მოიცადეო აქ ზუგდითი ვაშენებდო იმასო და გვიცდი ვის კობულეთში ცენტრალური სავალი გზის ნაწილი რამდენიმე საათის განმავლობაში გადაკეტილი იყო ამ ფორმით მოსახლეობამ ელექტროენერგიის შეზღუდვა გააპროტესტა. ბოლო ერთი კვირის განმავლობაში ფიჭვნარის დასახლების ნაწილს დენის შეზღუდვით მიეწოდება შეფერხებებია წყლის მიწოდებაშიც. ადგილობრივები ამბობენ რომ ყოველდღიურად ელექტროენერგია საღამოს 8 საათზე ითიშება და ღამის 12 საათამდე მადენი არ მიეწოდებათ. ამ პრობლემის გამო კი რაიონში დამსვენებლების რიცხვი მცირდება. დაზარალდა მაღაზიების გენაცვალე, ნაყინი დაუზიანდა, თუ რამე არის ესე ეს სამაცივრო, სულ ყველაფერი გაფუჭებულია, ყველაფერი გადაყარეს აგერ ნაგავში ჩაყა. 8 საათიდან საღამოს 12 საათამდე ეთიშება დენი. პროჯორჯი ახსნის იმით, რომ არის სუსტი ტრანსფორმატორები, არის სუსტი კაბელები და გამოსაცვლელია, რომელიც არის სასწრაფო თუნდა გაკეთებულიყო სეზონის დაწყებამდე, აი გაჭიანურდა ძალიან სიტუაცია და ხალხი უკიდურესად დაიძაბა ამ უშუქობით ამსვენებელიც ადგილობრივი მოსახლეობით უწყლობით. მოგზაური ნოტები თბილისში საერთაშორისო მუსიკალური ფესტივალი გრძელდება დღეს თბილისის გალერეაში. კამერული მუსიკის კონცერტი არის დაგეგმილი, მასში მონაწილეობა 70 მუსიკოსი მიიღებს სხვადასხვა ქვეყნიდან. გარდა ამისა, წერევანის დემნილთა სკოლის სასულე ორკესტრიც იქნება წარმოდგენილი. შეგახსენებთ, რომ ფესტივალი მოგზაური ნოტები გუშინ კუსტბაზე საზეიმო ვითარებაში გაიხსნა. ფესტივალის დასკვნითი კონცერტი კი თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის თეატრში 15 აგვისტოს იგეგმება. ფალტონი ელენ ბრეგერი არის მისი წარმომადგენელი, რომელიც დააფუძნეს ფესტივალი 2005 წელს და ის აერთიანებს სხვადასხვა ქვეყნის ახალგაზრდა მუსიკოსებს და ტარდება სხვადასხვა ქვეყნებში, იყო შტატებში, ევროპის რამდენიმე ქვეყანაში და ხა პირველად რა თქმა უნდა ტარდება საქართველოში და ამ 70 მუსიკოსიდან ნახევარი არიან ქართველი ახალგაზრდა ნიჭიერი მუსიკოსები. Traveling notes exist. მოგზაური ნოტები 2007 წლიდან არსებობს. მოხარული ვარ, რომ ფესტივალი წელს საქართველოში იმართება. ჩვენ 11 ქვეყნის 70 მუსიკოსს მოუყარეთ თავი. აქ არიან ახალგაზრდები ლათინური ამერიკიდან, კანადიდან, შეერთებული შტატებიდან, სომხეთიდან, აზერბაიჯანიდან, თურქეთიდან. ფესტივალის მიზანია შეასრულოს ერთგვარი ხიდის როლი სხვადასხვა კულტურის მუსიკოსებს შორის. კაიროს გენერალური მდივანი კორეის ნახევარკუნძულზე დაძაბულობის განმუხტვას მოითხოვს. ფხენიანსა და სეულს შორის მრავალწლიანი დაპირისპირების ფონზე რეგიონის სახელმწიფოები ამჯერად ერთმანეთს სადავო კუნძულების გამო უპირისპირდებიან. სამხრეთ კორეა, იაპონია და ჩინეთი პრეტენზიებს სადავო ტერიტორიებზე აცხადებენ. სეულში საერთაშორისო საზღვაო კონფერენციის მონაწილე კაიროს გენერალურმა მდივანმა ბან კი მუნმა სამხრეთ და ჩრდილოეთ კორეის მთავრობებს დიალოგისკენ მოუწოდა. კაიროს გენერალური მდივანი დაძაბულობის ესკალაციის შეჩერებას ითხოვს. ეს მნიშვნელოვანი საკითხია. სახელმწიფოების შეშფოთებულები არიან. ჩრდილოეთ და სამხრეთ კორეამ არსებული პრობლემა დიალოგის გზით და ორმხრივი თანამშრომლობით უნდა მოაგვარონ. ჩრდილო კორეასთან ტრადიციული დაპირისპირების ფონზე სამხრეთ კორეას ურთიერთობა იაპონიასთან ეცაბება. გასულ კვირას სადაო კუნძულებზე სამხრეთ კორეის პრეზიდენტის ვიზიტი ტოკიომ მკვეთრად გააპროტესტა. საქმე სეოლიდან იაპონიის ელჩის გამოწვევამდე მივიდა. დღეს სადაო კუნძულ დოქტორს მიმართულებით 40 კორეელი გაემგზავრა, მათ შორის სამხრეთ კორეის პოპულარული მომღერალი. ჯგუფის წევრები კუნძულამდე 220 კილომეტრის გასურვას სამ დღეში აპირებენ. დოკდო, უდავოდ ჩვენი ტერიტორიაა, ყვირილი არ გჭირდება, ჩვენ კუნძულზე სურვით ჩავალთ და ვისი ამოვნებთ. კუნძული არ უნდა მივატოვოთ, ის ჩვენთვის უფრო ნაცნობი გახდება. მოხალისე და სხვა ჯგუფი ამჯერად უკვე ჩინეთიდან გეგმავს კატარღით კიდევ ერთ სადაო არქიპელაგზე ჩასვლას. სენკუკას კუნძულებზე პრეტენზიას ტოკიო და პეკინი აცხადებენ. არქიპელაგი ტაივანიდან 186 კილომეტრში მდებარეობს. მოხალისე და კატარღა ჰონგ-კონგიდან უკვე დაიძრა არქიპელაგის მიმართულებით. ამერიკის პრეზიდენტი ბიტ რომნის გადაწყვეტილებას დადებითად აფასებს ბარაკ ობამა მიესალმება რესპუბლიკელების მხრიდან საპრეზიდენტო არჩევნებში ვიცე-პრეზიდენტად პოლ რაიანის კანდიდატურის დასახელებას. იდეოლოგიური ლიდერი და ნორმალური ადამიანი, ასე აფასებს ობამა რაიანს, თუმცა იქვე დასცენს, რომ მათი ხედობა ერთმანეთისგან მკვეთრად არის განსხვავებული. შეგახსენებთ, რომ 42 წლის პოლ რაიანი ვისკონსინის კონგრესის საბიუჯეტო კომიტეტის წევრია. პრეზიდენტობის კანდიდატმა მიტ რომნიმ ის საკუთარი გამარჯვების შემთხვევაში ქვეყნის მომავალ ვიცე-პრეზიდენტად და დაასახელა. I want to congratulate
Ulosav Paul Ryans, vice president of his candidate, Tasa Helebasta, Miusal, maybe Mishabasina Sarchano Maratonshi. Congressman Ryan in Normal Uriada, Miania, the Romis Martul, Biscursis Ganta Rebelli. Romans at Srulevitaruta. Ახალი სკანდალი ამერიკის შეერთებულ შტატებსა და რუსეთს შორის გერმანიის ქალაქ რამშტაინში რუსეთის სასარგებლო შპიონაჟში ეჭვმიტანილი პირი დააკავეს. ამფრედ კეი ამერიკულ სამხედრო საჰაერო ბაზაზე დააპატიმრეს. ბრიტანულ გაზეთ Times-ის ინფორმაციით რუსეთის უსაფრთხოების სამსახურმა ამფრედ საიდუმლო ინფორმაციის მისაღებად $10 მილიონი შესთავაზა. გერმანიის პროკურატურის ინფორმაციით ეჭვმიტანილი სახელმწიფო საიდუმლოს გამჟღავნებას აპირებდა. ამფრედი სამხედრო ბაზის სამოქალაქო პერსონალში ოფიციალურად ირიცხებოდა. On March the 4th, transport aircraft C-130s from 30... Turkish deputy გაიტაცეს ქურთების მუშათა პარტიის აქტივისტებმა ოპოზიციური პარტია სახალხო რესპუბლიკელების დეპუტატი ჰუსეინ აიგუნი და მისი მრჩეველი საკურორტო ქალაქ ოვაჩეკში წაიყვანეს. მოგვიანებით მხოლოდ დეპუტატის მრჩეველი გამოუშვეს. პოლიტიკოსის გატაცება თურქეთის არმიასა და ქურთ სეპარატისტებს შორის ბოლო პერიოდში მომხდარ შეტაკებებს დაემთხვა. Tunceli milletvekilimiz deputati Kalak Tunceli'ye amomçevlebi şokta. Şemdeki Kalak Ovaçik'şi çavida. Saydanas teröristebma gaitatses. Huseyinma cinavdegobis gaçevas tsada. Deputatis gaçatseba pirveli şemtkhova Turgatis istoriyashi. Es fakti Turgatshi terorizmis mashtabebs epetqvelebs. ეგვიპტის პრეზიდენტი ძველი კადრების წმენდას განაგძობს ამჯერად მუჰამედ მორსიმ გენერლები დაითხოვა. ორი გენერლის თანამდებობიდან გათავისუფლებას პრეზიდენტი ქვეყნის კეთილდღეობისთვის გადადგმულ ნაბიჯად აფასებს. წინა კვირას ეგვიპტის პრეზიდენტმა თავდაცვის მინისტრი ფედ მარშალ ჰუსეინ ტანტავი და გენშტაბის ხელმძღვანელი სამი ანანიც გაათავისუფლა. ფაქტობრივად სწორედ ეს სამხედროები მართავდნენ ქვეყანას ჰოსნი მუბარაქის რეჟიმის დამხობის შემდეგ. დღესვე პრეზიდენტმა გააუქმა კონსტიტუციაში შეტანილი ახალი შესწორებაც, რომელიც მის უფლება მოსილებებს უღდავდა. الذين يحبون ان يعيشوا في امان გადაწყვეტილება კონკრეტული პირების გამო არ არის მიღებული. არც ვინმეს თავისუფლების შეზღუდვას ისახავს მისთვის. ცვლილებამ სიკეთე ხალხს და ქვეყანას უნდა მოუტანოს. ეგვიპტის არმია ამერიდან მის უზენაეს მისიაზე. ქვეყნის თავდაცვაზე იქნება ფოკუსირება. Yulia Timoshenko საპარლამენტო არჩევნებში მონაწილეობა აუკრძალეს ყოფილმა პრემიერ-მინისტრმა რეგისტრაციის მოთხოვნით საარჩევნო კომისიას მიმართა, თუმცა უკრაინის მოქმედი კანონმდებლობით ნასამართლები პირი არჩევნებში ვერ მონაწილეობს. საპარლამენტო არჩევნები უკრაინის რადაში 28 ოქტომბერს გაიმართება. სოციოლოგიური კვლევებით მართლ პარტიასა და ოპოზიციურ გაერთიანებას დაახლოებით თანაბარი შანსი აქვთ. შეგახსენებთ, რომ Timoshenko 7 წლით თავისუფლების აკვეთა გასულ წელს სამსახურებრივი უფლებამოსილების გადაჭარბების გამო მიუსაჯეს. Может быть, сам судья, который читал решение. Исати წარმოდგენა დამრჩა თითქოს მოსამართლე განაჩენის კითხვისას, თავად ვერ გაერკვა თუ რას კითხულობდა. ერთადერთი რამ რას მკაფიოდ გამოთქვა, იყო ის, რომ ჩვენი მოთხოვნა რეგისტრაციაზე არ დაკმაყოფილდა. ძალიან წუხვარ რომ მიწევს გამეორება. ქვეყანაში მართლმსაჯულება არ არსებობს. სწორედ ამიტომ ვიბრძვით უმრავლესობაში მოსახოდრად, რადგან დავიცვათ ჩვენი მოქალაქეების უფლებები და ინტერესები. ჩვენ დავნერგავთ დემოკრატიას, სწორედ ეს არის ჩვენი მოძრაობის მიზანი. კუბაში დღეს ყოფილი პრეზიდენტის ფიდელ კასტროს 86 წლის იუბილეს აღნიშნავენ. მოსახლეობა ლიდერს ჰავანის ქუჩებში ცეკვეთა და სიმღერით ულოცავს დაბადების დღეს. ფიდელ კასტრო 1986 წელს დაიბადა და კუბელებში ის დღემდე პოპულარობით სარგებლობს. კასტრომ 1959 წელს ბატისტას რეჟიმი დაამხო და რევოლუციური მთავრობა შექმნა. 1959-76 წლებში კასტრო კუბის პრემიერ-მინისტრი იყო. 1976 წლიდან კი 2008 წლამდე ქვეყანას მართავდა. კასტრო 1961-2011 წლებში კუბის კომუნ ისტორი პარტიის გენერალური მდივნის თანამდებობასაც იკავებდა. 2008 წელს კი მან შერყეული ჯანმრთელობის გამო აქტიური პოლიტიკიდან წასვლის გადაწყვეტილება მიიღო. ძალაუფლება კასტრომ საკუთარ ძმას გადააბარა. Bueno, nosotros tenemos tremenda confianza. Fidel Castro's გამოცდილებას ვენდობით, იგი 26 წლის ჩაუდგა რევოლუციას სათავეში. Castro-ს პარტიზანული ბრძოლით ამერიკელების განდევნა ქვეყნიდან. ის ყოველთვის კუბელი ხალხის გვერდით იდგა. ამიტომ ჩვენ განსაკუთრებით ახალგაზრდები, ნებისმიერ დროს მზადვართ მის მოწოდებას მხარი დაუჭიროთ. 15 სახელმწიფო სამხედრო წვრთნები მონღოლეთში ადგილზე მიმდინარე სამხედრო წვრთნების მიზანი სამშვიდობო ოპერაციების წარმოება, პატრულირება და საგანგებო სიტუაციის კონტროლია. ორკვირიან სამხედრო ვარჯიში მსოფლიოს 15 ქვეყანა და 1000-ზე მეტი სამხედრო იღებს მონაწილეობას. ტრადიციული პროექტი, რომელიც 2003 წლიდან ტარდება, ამჯერად მონღოლეთის საწვრთნელ ბაზაზე მიმდინარეობს. წვრთნებს ასევე აკორდებიან ექსპერტები, რომლებიც ადგილზე რუსეთიდან, ჩინეთიდან და ყაზახეთიდან ჩავიდნენ. მიმდინარე პროექტი სამხედრო ტაქტიკური ხასიათისაა, თუმცა მასშტაბურობით ვერ დაიკვეხნის. მაგრამ პოლიტიკური დატვირთვა უფრო აქვს, ვიდრე უშუალოდ სამხედრო.
Nigeriaში რადიკალური ისლამური დაჯგუფების ბოკო ჰარამის 20 წევრი გაანადგურეს. Რამდენიმე დღის წინ დაჯგუფების წევრებმა ნიგერიაში ქრისტიანული ტაძარი ააფეთქეს, რასაც მსხმერპლი მოხვა. ჯერ კიდევ შარშან ბოკო ჰარამის დაჯგუფებამ ნიგერიის დედაქალაქში გაეროს ოფისის შენობაზეც მიიტანა იერიში. Მაშინ 23 ადამიანი დაიღუპა. სამხედრო დაჯგუფება მთავრობის გადაყენებისა და ნიგერიაში ისლამური შარიათის კანონების დამკვიდრებისთვის იბრძოდა. მათ ხშირად ნიგერიულ თალიბანადაც მოიხსენიებდნენ. დაჯგუფებას ასევე ჰქონდა ახლო კონტაქტები ალ-ქაიდასთან. რუსეთში საჰაერო ძალების 100 წლის იუბილეს აღნიშნავენ. უახლეს რეაქტიულ თვითმფრინავებთან ერთად ჩოუში ძველი მოდელებიც მონაწილეობდნენ. ჩვენებას ძირითადად ყოფილი მფრინავები და მათი ოჯახის წევრები დაესწრნენ, რომლებმაც თანამედროვე ავიაციაში არსებული მდგომარეობა უარყოფითად შეაფასეს. სირცხვილია, რომ ის ტრადიციები, რასაც ვემსახურებოდეთ, წარსულში დარჩა. იმედი მაქვს, მდგომარეობა მალე უკეთესობისკენ შეიცვლება, მაგრამ ჯერჯერობით მთავრობის მხრიდან მხოლოდ ლაპარაკსა და დაპირებებს ვისმენთ. იაპონური ეკონომიკის ზრდის ტემპი შემცირებული. ექსპერტები ამბობენ, რომ მიზეზი სამომხმარებლო ხარჯების შემცირება, თუმცა ტოკიო განმარტავს, რომ ეკონომიკის ზრდის შენელება ევროზონის ფინანსურმა კრიზისმა უფრო განაპირობა. იაპონიის ცენტრალური ბანკი არსებულ ვითარებას საგანგაშოდ მაინც არაფასებს. ფინანსისტები ამბობენ, რომ შიდა დასაქმების ბაზარზე მზარდი ტენდენცია შეინიშნება. ეს კი მათი აზრით მომავალში ეკონომიკის სტაბილურ ზრდას შეუწყობს ხელს. ბოლო მონაცემებით, იაპონიის ეკონომიკის ზრდის ტემპი ორჯერ აჭარბებს ამერიკის, გერმანიისა და დიდი ბრიტანეთის ანალოგიურ მაჩვენებლებს. ევროზონის კრიზისი სერიოზული პრობლემაა და სიფრთხილე გვმართებს. ევროპის რეცესია მძიმედ მოქმედებს ისედაც დასუსტებულ საერთაშორისო ეკონომიკაზე და ამ დინამიკის შეჩერება დღემდე ვერ ხერხდება. ამით ახალი სამზე დასრულებულია. მედროები დაგემშვიდობებით ერთმანეთს უკვე თვის ახალი ამბებით 18 საათზე შევხვდებით.